საკონსტიტუციო ცვლილებების არჩევნო კანონმდებლობის საკითხი საპრეზიდენტო არჩევნები და ხელისუფლებასა და არასაპარლამენტო ოპოზიციას შორის ურთიერთობა. ეს ის მთავარი თემები იყო, რაზეც დღეს არასაპარლამენტო ოპოზიციის წარმომადგენლებმა ევროკავშირის წევრი ქვეყნების ელჩებთან შეხვედრისას ისაუბრეს. დემოკრატიული მოძრაობა ერთიანი საქართველოს ლიდერის ნინო ბურჯანაძის განცხადებით მოქმედი ხელისუფლება ნაციონალურ მოძრაობასთან კოჰაბიტაციით არის დაკავებული და სხვა ოპოზიციურ ძალებთან კონსულტაციების გამართვას არ გეგმავს, რაც მისი შეფასებით ქვეყანას აზარალებს. Შეხვედრას ესწრებოდა ასევე ქრისტიან დემოკრატიული მოძრაობის ხელმძღვანელი გიორგი თარგამაძე, ახალი მემარჯვენეების ლიდერი ფიქრია ჩიხრაძე და თავისუფალი საქართველოს ლიდერი კახა კუკავა. არასაპარლამენტო ოპოზიციას მას შემდეგ, რაც მე ხელისუფლებაში აღარა ვარ, პრაქტიკულად აღარ ქონდა შესაძლებლობა იმისა, რომ შეხვედროდა დიპკორპუსის წარმომადგენლებს. პრაქტიკულად დახურულია შესაძლებლობები უცხოეთის დელეგაციებთან შეხვედრის, თუ არ არის პირადი კონტაქტები. და ძალიან ცუდია ის, რომ პრაქტიკულად ხელისუფლებაც, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, იმდენად გართულია კოჰაბიტაციით ნაციონალურ მოძრაობასთან, რომ ვერ იცლის არასაპარლამენტო ოპოზიციასთან სასაუბრო. განსაკუთრებული ინტერესი შეეხებოდა აგრეთვე ადამიანის უფლებებს და მართლმსაჯულებას. ბუნებრივია, რომ იქაუტაძის გარდაცვალება პოლიციაში დაკითხვის შემდგომ ეს გახდა ერთ-ერთი ყველაზე უფრო ხანგრძლივი განხილვის საგანი, ისევე როგორც ბედუკაძის საქმეზე დადებული საპროცესო გარიგება, ზოგადად ჩერჩევითი მართლმსაჯულება და არაადამიანური მოპყრობა სამართალდამცავი ორგანოების სისტემაში კვლავინდებურად რჩება სამწუხაროდ ერთ-ერთი აქტუალური თემა. მესმის, რომ არ შეიძლება დროანდელი ხელისუფლების შედარება წინა ხელისუფლებასთან, თუმცა თუ არ იქნა დროული რეაგირება და თუ არ იქნა დროული პრევენცია, მიქაუტაძის საქმე აჩვენებს ის, რომ ჩვენ შეიძლება მივიდეთ ზუსტად იმ შედეგებამდე, რა შედეგებამდეც მივიდა წინა ხელისუფლება. მათ ჰქონდათ ინტერესი ბუნებრივია დღეს არსებული პოლიტიკური სიტუაციის შესახებ, როგორ ხედავთ ჩვენ მომავალს, რა დამოკიდებულება გვაქვს იმ ცვლილებებთან დაკავშირებით საარჩევნო კანონმდებლობაში თუ კონსტიტუციაში, რომელიც იგეგმება და საერთოდ რა მოლოდინები გვაქვს დღევანდელ დღეს?